სიზმრებს ჩვენ ცხოვრების საკმაოდ დიდი ნაწილი უჭირავს. მიუხედავად ამისა, ისინი ჯერ არ არიან კარგად შესწავლილები და ამ პროექტის მიზანია, რომ შევაგროვოთ მონაცემთა ბაზა, რომელშიც სხვადასხვა ადამიანები, მოხალისეები თავის სიზმრებს ჩადებენ. აპლიკაციის დაწერა საკმაოდ რთულია. მაგრამ ჩვენთვის როგორც პროგრამისტებისთვის ეს იქნება ერთგვარი გამოწვევა. ეს აპლიკაცია იქნება მაქსიმალურად მორგებული მომხმარებელზე და გამარტივებული იქნება device-სა და მომხმარებელს შორის ურთიერთობა. ამ მონაცემების საფუძველზე გვაქვს ბევრი გეგმა, მათ შორის ერთი არის Dream Builder-ი, რომელიც საშუალებას მისცემს ნებისმიერ საკუთარი სიზმრის ვიზუალიზაცია გააკეთოს. პროექტის განხორციელების შემთხვევაში ჩვენ გვექნება სოფლიო სიზმრების ინტერაქტიული რუკა, სადაც შეგვიძლია ვნახოთ და შევადაროთ, თქვათ, როგორ სიზმრებს ხედავენ ადამიანები სხვადასხვა რეგიონებში. მაგალითად, რა სიზმრებს ხედავს ნიუ-იორკი, ბერლინი, რა სიზმრებს ხედავს თბილისი.